სიცივე ნალექი და ძლიერი ქარი. ეს უახლოესი დღეების ამინდის პროგნოზია. მეცნიერ კონსულტანტ დავით კაკაშვილის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში ტემპერატურა 0 გრადუსის ქვემოთ დაფიქსირდება, სოფლის მეურნეობის კულტურების ნაწილი განადგურდება. დავით კაკაშვილი მოსახლეობას ზარალის თავიდან აცილების მიზნით რეკომენდაციებს აძლევს. Თუ დაეცა ტემპერატურა ყვავილობის პერიოდში 0 გრადუს დაბლა 2-3 გრადუსზე, მაშინ ბუნებრივია მოსალოდნელი არის როგორც ყვავილის განადგურება, ასევე ახლად გამონასკული ნაყოფების დაზიანებაც. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ პერიოდში მზად უნდა ვიყვეთ იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი ფართობები აღნიშნული პრობლემისაგან. მცირე ფართობებში რასაკვირველია რთული ამ პროცესის ჩატარება, მაგრამ მაინც შესაძლებელია ჩემი აზრით და შესაძლებელი არის ჩვენ, თუ იქნება შესაბამისი პროგნოზი ტემპერატურის დაცემასთან დაკავშირებით და ასეთი პროგნოზი ამ ეტაპზე არ გაგვაჩნია, მაშინ მოვამზადოთ შესაბამისი წერტილები დასაბოლებლად იმისათვის, რომ დილის საათებში ტემპერატურის დაცემის შემთხვევაში გქონდეს ესა თუ ის ფართობები დაცული და ამ გზით ვებრძოლოთ აღნიშნულ პრობლემას.